შევიწროვება. ფიზიკური სიცოცხლისთვის საშიში ანგარიშწორება ჟურნალისტებზე, ქალი ჟურნალისტის პატიმრობა კრიტიკული აზრისა და სიტყვის გამო, დრაკონული და პირდაპირ შემზღუდავი საკანონმდებლო ცვლილებები, კრიტიკული მედია რომ ნადგურდება, ამის პირველი მაგალითია ჩამქრალი და გათიშული მთავარი არხი. თუ დავსვამთ კითხვას, რა უქმნის ყველაზე დიდ საფრთხეს საქართველოში მედიას, ერთი კონკრეტული პასუხის პოვნა გაგვიჭირდება. პოლიტიკური გავლენა, საკანონმდებლო ზეწოლა, ეკონომიკური წნეხი პლუს დეზინფორმაცია. ჩამონათვალიდან განსაკუთრებით სახიფათო პოლიტიკური გავლენაა, როცა მედიას აკონტროლებს ხელისუფლება, კანონით შესაბამისად იწერება, რეკლამით შესაბამისად ნაწილდება, ფიზიკური ანგარიშწორებაც უხილავი თანხმობით ხდება. სწორედ პოლიტიკურად მოტივირებული ზეწოლა ქმნის იმ ეკოსისტემას, სადაც ახალ-ახალი საფრთხეები თავისდაუნებურად ჩნდება და ანადგურებს თავისუფალ სიტყვას. ჩვენს ქვეყანაში მედია აღარ არის მხოლოდ ინფორმაციის წყარო, ეს არის ბრძოლა, ეს არის ბოლო ბარიერი ავტორიტარიზმის წინაშე. სწორედ ამ მიზეზით ხდება პოლიტიკური დევნა, ფინანსური გამოფიტვა თუ ფიზიკური ანგარიშწორება. ეს არ არის მხოლოდ მედიაზე ზეწოლა, ეს არის დემოკრატიის ფუნდამენტის ნგრევა. ჟურნალისტების საქმე მხოლოდ კითხვების დასმა აღარ არის. დღეს საჭიროა იმ პასუხების დაცვაც, რაც სიმართლეს და თავისუფლებას ემსახურება. და როცა სიმართლის დაფარვა რეჟიმის მთავარი საფიქრალია, მედია უნდა იყოს აქ ყველაზე ხმამაღალი. ამასთან აღსანიშნავია, რომ ნებისმიერ ბრძოლას აქვს თავისი მეთოდიკა. მედიის წინააღმდეგ წარმოებულ ამ ბრძოლაში კი ქართულმა ოცნებამ ფაქტობრივად ყველა შესაძლო ინსტრუმენტი გამოიყენა. ცემა და ძალადობა, უფრო ზუსტად თუ ვიტყვით კი ჟურნალისტების სასიკვდილოდ განწირვას, აბსურდული სასამართლო პროცესები, მასმედიაზე შეტევა, ყადაღები და ინკასოები, აწ უკვე დახურული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტიკული ტელევიზია, მუქარები, სახლებთან დახვედრები, ტერორი და დაშინება, საკანონმდებლო ცვლილებები და ნიადაგ მომზადებული ცენზურა, თავის მხრივ კი პროპაგანდისტული მედია საშუალებები აბსოლუტური სარედაქციო კონტროლითა და ზუსტად ერთნაირი ტექსტებით აჟღერებენ ეკრანებიდან იმას, რაც ქართულ ოცნებას უნდა და სჭირდება. ამ ყველაფერს კი ნეგატიურად აგვირგვინებს დაპატიმრებული ქალი ჟურნალისტი მზია ამაღლობელი, რომელმაც პოლიციელს შეურაცხყოფის გამო სილა გააწრა და ახლა რამდენიმე წლიანი პატიმრობით ემუქრება მას პროკურატურა, რომელიც უშედეგოდ ცდილობდა უკანასკნელ პროცესზე ექსპერტისთვის წამოეცდინა, რამენაირად რომ ირაკლი დგებოძის სახეზე სიწითლე გამოწვეულიყო დარტყმით და ტკივილით. მოკლედ, მედიაზე საუბრით ვიწყებთ ჩვენს გადაცემას დღეს. ჟურნალისტი გურამ როგავა და გამომცემლობა ინდიგოს დირექტორი ნატა ზველიშვილი არიან ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით და ალბათ ძალიან ლოგიკური ხმა გურამისგან დავიწყო, იმიტომ რომ აი ამ შესავალს როდესაც წერდით, როცა ძალადობაზე და სასიკვდილოდ განწირვაზე წერდი ტექსტს, წინ მედგა შენი კადრი და მე მგონია რომ ამ პროცესებს ვინც თვალს ადევნებს და ვინც შენ მიმართ სოლიდარული ზოგადად ამ მოვლენების მიმართ სოლიდარული და საღია ყველას ეს კადრები დარჩება ალბათ ცხოვრების ბოლომდე რაც მაშინ ვნახეთ. გურამ პირველ რიგში უნდა მოგიკითხო შენ ხო ყველაფერი რიგზე გაქვს ჯანმრთელობის თვალსაზრისით და მეორე რიგში უნდა გთხოვო რომ გადაახვიო აი იმ დროს როცა ეს ყველაფერი დაიწყო რა ფაზაშია დღეს მედია ანუ საიდან დაიწყო შენზე თავდასხმით რომ დავიწყოთ და მე რა ფაზაში შევედით დღეს. ცოტა შეიძლება გაგიკვირდეს და მაყურებელსაც გაუკვირდეს, ვიტყვი რომ ჩემი ამბავი შეიძლება გვირილებია მხოლოდ ყველაფერი წინ არის, უფრო და უფრო უარესდება სიტუაცია, გარდა იმისა რომ ჩვენ ჟურნალისტებს ფიზიკურად გვიპირისპირდებიან პირდაპირ ეთერში და ამას აკეთებენ დემონსტრაციულად რომ სადამსჯელო ოპერაცია იყოს საჯარო და ყველას შეეშინდეს, უკვე საკანონმდებლო დონეზე გუდავენ პირდაპირ აღრჩობენ მედიას, რომ ჩვენ არ დავსვათ კითხვები. ხო, ყველაზე მეტად რა აღიზიანებთ მათ? კითხვები აღიზიანებთ. რამდენიმე დღის წინ კობახიძის ვიზიტს ვაკვირდებოდი და ყველა პროპაგანდისტულ არხზე ვუყურე, როგორ გააშუქა ეს ლიდერებთან შეხვედრა სხვადასხვა არხმა და ყველას ქონდა აი რაღაცა ერთი ტექსტი და მე ჩაკითხვები რუსთავიორის იმედი ჟურნალისტები, საზმაო ჟურნალისტები, რაღაცა აი ერთი ფორმულირების კითხვებით მიმართავდნენ ეგრეთ წოდებულ ჩვენს პრემიერ-მინისტრს და სულ ამას ვამბობ. ხალხო, ვისაც ჩვენ რაღაცა არ გეხატებით გულზე, აი იმაზე იფიქრეთ, რომ ასეთ რეალობაში მოგიწევთ ცხოვრება, სადაც შაბლონები დაურიგდებათ ჟურნალისტებს ყველას და ამ შაბლონებით მოგიწევთ ცხოვრება. არ არსებობს დღეს პროპაგანდისტული არხი, რომელიც ხალხის პრობლემებს აშუქებს, რომელიც ხალხთან მიდის და ეკითხება, რომ აბა რა სოციალური ეკონომიკური პრობლემა გაქვთ, როგორ მოვაგვაროთ ხელისუფლებას, როგორ მივაწვდინოთ ხმა. აი ბოლოს როდის გამოჩნდა ადამიანი მოქალაქე იმედის ან რუსთავიორის ეთერში, ამას შეხედონ ჩვენმა კრიტიკოსებმა და თუ ამას თანხმდებით, რომ ასეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც მამუკა მდინარძის კაბინეტიდან იგზავნება
სხვადასხვა პროპაგანდისტული ჟურნალისტებისთვის წინასწარ დაწერილი კითხვები და მასზე დაწერილი წინასწარ შედგენილი პასუხები, კი ბატონო, ვიცხოვროთ მაშინ ასეთ ქვეყანაში. მაგრამ ჯერჯერობით ჯერ კიდევ არის, რა ვიცი, სივრცე, ჩვენ როგორღაც არ ვიცი მეც როგორ, მაგრამ ვართ ეთერში. ალბათ თვითონ კონცეფციასაც უყვით რომ ვართ ეთერში, მაგრამ ხო, ამის გააზრება მინდა მოხდეს. მე მგონია რომ საზოგადოება მაინც ბოლომდე ვერ ხდება. ანუ ფიზიკური ძალადობა თურმე როგორც აღნიშნავ, ეხლაც კადრები გადიოდა, რამდენადაც მაშინ შოკის მომგვრელი იყო, აღმოჩნდა რომ ეს კიდეც ზღვაში წვეთი იყო, რაც მეერე მოხდა მედიაში. ეს რაც მეერე ხდება და ხედავ რომ ეს იყო რაღაცა ერთ-ერთი ელემენტი იმისა, რომ ჩვენ შევხშინებოდა, ჟურნალისტებს გვეთქვა, რომ ამ ქვეყანაში ჩვენთვის არ არის სულ საფრთხო გარემო და მოდი ახლა აღარ გავაკრიტიკებთ ხელისუფლებას, გავჩუმდებით, აღარ გავაკეთებთ ჩვენს გადაცემებს და რაღაცა სხვას მივხედავთ, რა ვიცი, მცირე ბიზნესს გავხსნით, რაღაცას PR-ში წავალთ. ბიზნეს წარმოადგენდა რომ ამ პასუხს მიიღებდნენ და არა იმას რომ შენ დროზე ადრე გამოხვიდოდი პირობითად რეაბილიტაციას არც კონდათ და მხოლოდ ხო ანუ მარტო ჩემზეც ხო არ არის აქ ვარ ბევრი ამას ვერ ხედავენ და ანუ ადამიანებს უბრალოდ იმიტომ კი არა რომ ჩვენ რაღაც მამაცები ვართ და აი მე უშიშრები ვარ და არ გვეშინია უბრალოდ გააზრებული გვაქვს რასთან არის საქმე და კარგავთ ქვეყანას თუ ამას დღეს არ გავაკეთებთ უბრალოდ ხვალ აღარ გვექნება სახელმწიფო აი სუვერენიტეტი ვითომ რომ იცავენ დღეს და ფიზიკურად ასპარეზი აღარ იქნება იმის რომ ეს გააკეთო. ხო, ადრე თუ გვიან ქართული ოცნების ამომრჩეველი, ვინც ჩვენ გვიყურებს და ვიცი რომ გვიყურებს, დადგება იმ ფაქტის წინაშე, რომ რაღაცა მასაც არ მოეწონება ამ ქვეყანაში. ყოველთვის ასე რაღაცა ჩირგვებში ვერ იქნება. მათაც მიადგებიან, მათ შორის მცირე ბიზნესი ვისაც აქვს. არ ვიცი, მის ბავშვს სკოლაში რაღაც უსამართლოდ დაჩაგრავენ. რაღაც ავტოსაგზაო შემთხვევა მოუვა ვინმე ქოცთან და როცა ის იყო მტყუანი, ამ რიგით მოქალაქეს გაამტყუნებენ. იქნება ასეთი ფაქტები ბევრი მომავალში ახლაც არის და უფრო მეტად იქნება ასეთი ფაქტები და მე უბრალოდ არავინ იქნება მედიაში, ვინც მათ პრობლემას საათქმელს საყვედურს გააგონებს ვინმეს და ამაზე იფიქრონ, რა ვიცი. რა ამდენად შეგიძლია, არ ვიცი თუ ვართ ჯერ კიდევ იმ ეტაპზე, რომ გამოვყოთ ის ძირითადი საფრთხეები, რაც ყველაზე დიდ რისკებს უქმნის თავისუფლად სიტყვას დღეს საქართველოში და რამდენად იმატებს და იმატებს ეს ჩამონათვალე ამ საფრთხეებს. იცით რა, ეს საფრთხეები არ დაწყებულა 2024 წლის 28 ნოემბრის მერე, ეს გაცილებით ადრე დაიწყო, გაცილებით ადრე მიხვდა ხელისუფლება, რომ ჟურნალისტიკა და მედია არის მთავარი საფრთხე მათთვის, ვისაც ავტორიტარიზმის დამყარება უნდა ქვეყანაში. რა სიგებს საწყის წერტილად საინტერესოა შენი გადმოსახედიდან? საჯარო ინფორმაციაზე შეზღუდვას. აქედან იწყება, მერე ჩვენ გვაქვს უკვე 5 ივლისი, როდესაც ხელისუფლებამ თქვა, რომ ჟურნალისტებზე ძალადობას არ აუშავს. და ამის მერე იწყება უკვე აი ეს წნეხი მედიაზე დისკრედიტაციის კამპანია, გახსოვთ თქვენ ეს შინლად შეურაცხყოფელი ლექსიკა, როგორც მოიხსენიებენ ჟურნალისტებს, როგორ იკეტება სამთავრობო უწყებები, როგორ აღარ მიდიან სტუდიაში სტუმრად და ასე შემდეგ რა. ეს არის პროცესი, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო და ფაქტობრივად დაგვირგვინდა უკვე აი იმ რეპრესიული კანონებით და რეპრესიული ქცევით, ქმედებით, რაც ბოლო პერიოდში გქონდა. რატომაც დღემდე ვამაყობ იმით, რომ კვლავ არიან ადამიანები, რომლებიც ამ პროფესიაში აი ამ ღირსებას იცავენ, არის ის, რომ მართლაც აღმოჩნდა, რომ ამ სფეროში მომუშავე ადამიანებს გააზრებული ჰქონდათ რატომაც იყვნენ ამ სფეროში, რატომ იყვნენ ჟურნალისტები, რატომ იყვნენ მედიის წარმომადგენლები და ის რომ დღემდე ისმის კრიტიკული ხმა და ის რომ დღემდე აი მართლა წინახაზე დგანა ჟურნალისტები არის ის რომ აი ეს გადაწყვეტილების მიღები პირები თუ რიგითი ჟურნალისტები არიან ადამიანები, რომლებმაც იციან, რომ ეხლა არიან აქტივიზმში და არა სინოდულში ჟურნალისტიკაში. რაც პროფესიული თვალსაზრისით და ეთიკური სტანდარტებით არ არის ნორმალური და დაუშვებელია, უნდა გამიჯნული იყოს აქტივიზმი, ჟურნალისტიკა და ასე შემდეგ. მაგრამ ნორმალურ გარემოში არა. მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ აღმოჩნდით სიტუაციაში, სადაც ვაცნობიერებთ, რომ
როგორც კი მედია არ შეასრულებს ამ ფუნქციას, დაკარგავს არა მარტო პროფესიას, არამედ ქვეყანას, როგორც კი აი ეს გავაცნობიერეთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ წინა ხაზზე, თქვენ გახსოვთ 2023 წლის მარტში, როდის დაიწყო აქციები პირველად რუსული კანონის წინააღმდეგ, როდესაც პატარა ონლაინ მედიები მივიდნენ პარლამენტში და გააპროტესტეს. ამას მოყვა შეძღუდა მე ონლაინ მედიისთვის და დაიხურა პარლამენტი, გახსოვთ თქვენ. ამიტომ აი ეს თან იყვნენ ის მედიები, რომლებიც ყველაზე მაღალი ეთიკური სტანდარტებით გამოირჩეოდნენ და რომლებიც ყველაზე კარგად იცოდნენ, სად გადის ზღვარი აქტივიზმსა და ჟურნალისტიკას შორის. მაგრამ აი ამ არაორდინალური ვითარების გამო ჩვენ გვიწევს, რომ შევუნარჩუნოთ დემოკრატიის აი ეს ერთი ნაგლეჯი, რაც არის თავისუფალი მედია და ის, რომ დღეს საკუთარ ფუნქციას ასრულებენ ადამიანები, ჟურნალისტები, ეს არის მართლა ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგი. კანონები, რომელიც მიიღეს, არის იმიტომ მიღებული, რომ დაიხუროს თავისუფალი სივრცე, დაიხუროს თავისუფალი მედია. ეს იქნება ეკონომიკური შემოსავლების გამოცვლით, თუ ეს იქნება იმით, რომ არ ვიცით რეგულირების საკითხები გადმოიტანეს რეგულირებაში და შეუძლიათ უკვე თქვათ დაიწყონ სხვა ტიპის სამართალწარმოება, თუ კი გადაწყვეტენ, რომ მაგალითად თქვენ არაეთიკურები ხართ. ამიტომ აი ეს გარემო რაშიც ვართ არის სრულიად არაბუნებრივი, არის არ ვიცი, მართლა საგანგებო ვითარებაში ვმუშაობთ ყველანი გადარჩენის რეჟიმში, რაც თავისთავად სრულად გამორიცხავს განვითარებას. ეს არის ყველაზე სამწუხარო, იმიტომ რომ ქვეყანა არის ახლა გაჩერებული რეალურად, არც ერთი სფერო განვითარებაზე არ არის ახლა ორიენტირებული და აი ეს ბუნდოვანება, რაც ჩვენ ქვეყანაშია შექმნილი, რა იქნება, არავინ იცის, საბოლოო ჯამში იწვევს იმას, რომ ჩვენ ძალიან უკან მივდივართ. მე მაგ პათოს გავაგზავნებ, აი შესავალში ეკამახსენა გურამ, რომ ეს მედია დღეს აღარ არის მხოლოდ ინფორმაციის წყარო. დღეს ჟურნალისტებს რაღაცა იმ რეჟიმში უწევთ მუშაობა, როცა აი რაც პრინციპში ნატამ თქვა ერთ-ერთში, რომ შენ უბრალოდ კი არა აშუქებ და შენ უბრალოდ გამშკობელი კი არა, სადღაც აქტივიზმში არის გადაზრდილი და მე ამ კითხვის დასმა შენთან იმიტომ ვბედავ, რომ მიჯნა იმ ჟურნალისტურ საქმიანობაში, რასაც კრიტიკულ მედიაში აკეთებენ ჟურნალისტები, რასაც პროპაგანდისტულ მედიაში აკეთებენ ჟურნალისტები, მიჯნა არის ძალიან მკაფიო. აბსოლუტურად სხვადასხვა რეალობაში ცხოვრობს ეს ორი ჟურნალისტი. აგებული X და Y. ანუ კი ბატონო, აი ჩვენ ხო გვეძახიან იმედის კარდები ვნახე Facebook-ზე, ჩემზე და ელისოზე იყო ჩვენს გადაცემაზე, რომ აი ოპოზიციის პროპაგანდისტები, ასე გვეძახიან, ხო? კი ბატონო, ჩვენ ოპოზიციის პროპაგანდისტები მზად ვართ ამ სტუდიაში მოვიწვიოთ ნებისმიერი წარმომადგენელი ქართული ოცნებიდან. მოვიდეს ნებისმიერი ეგრეთ წოდებული დეპუტატი, პარტიის ნებისმიერი წევრი და დაგვიჯდეს აქ. რა განსხვავებაა იმედსა და რუსთავიორზე, ხო? აი მაგალითად გახარია და ბლოკილია წლები. ეხვეწება ადამიანი, რომ მიმიწვიეთ თქვენთან სტუდიაში რუსთავიორსაც იმედსაც. არ იწვევენ. კი ბატონო, ვიყოთ ჩვენ მიკერძოებულები ვარ. გახსნილები ვართ ყველასთვის. აგერ ცოტა ხნის წინ იაგო ხვიჩია ყავდა ეთერში და რა ვიცი, გვაგინა, გლანძღა, გამუქლიავებული მეძახა, მაგრამ ვითმენდი, იმიტომ რომ ჩემი ეთიკა ამას მკარნახობს, რომ მე როცა ეთერში ვარ, რესპონდენტს ვეკითხები მისთვის არასასურველს და თუ ვიღებ ლანძღვად პასუხს, მე ისევ ლანძღვას აღარ დავუბრუნებ და მოგუსმენ, კი ბატონო, მაყურებელმა შეაფასოს ყველაფერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სხვაობაა. ეს არის სხვაობა, ხო, ჩვენ არ ვართ დახურულები რომელიმე რაღაც საზოგადოებრივი ჯგუფისთვის თუ პოლიტიკური ჯგუფისთვის. თუ ამას ჩვენი მაყურებელი, მათ შორის ის მაყურებელი, ვისაც არ მოვწონვართ, ვძულ ვართ, ვერ ამჩნევს, ეს უკვე მისი პრობლემაა რა. და აი ეს დაინახონ. ეს დაინახონ, რომ ჩვენ ვართ ღია ყველასთვის. რუსთავიორი, იმედი, ნუ პოზიტივის საერთოდ არ ვთვლი მედიად, არ არიან ღიები და რაც შეეხება აქტივიზმს, კი ბატონო, ვართ დღეს ამ აქტივიზმში ისევ ამ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მონდომებით. და ერთადერთი რასაც დავამატებდი ამ შენს კითხვას სრული კონტექსტისთვის, რომ რატომ მივედით აქამდე, ხო, ყველა პირობა შექმნეს ამისთვის, მათ შორის საკანონმდებლო რაზეც ახლა ნატა საუბრობდა და მათ შორის, ანუ მათ დაქვემდებარებული უწყებები, მათი მფარველობის ქვეშ არსებული უწყებები პირდაპირ ღია და აი გვეუბნებიან, რომ თქვენ ამ ქვეყანაში არ გაქვთ უფლებები, ჩვენ არ დავიცავთ თქვენს უფლებებს, რომელიც კანონში ჯერ კიდევ ფორმალურად არის გაწერილი. აი ნატა დამეთანხმება, ქართული ოცნება
რაღაცა პერიოდის განმავლობაში რაღაც პოზისთვის, ფორმალობისთვის, აი რაღაცა ტრაფარეტულად მაინც ცდილობდა რაღაცა წესები, ნორმები დაეცვა ჟურნალისტებთან მიმართებით. ახლა თუნდაც ახლა გავიგე ამ წამს წავიკითხე რომ კოკა კაციტაძის უწყება უქმდება, რომელიც თითქოს დამოუკიდებელი უნდა იყოს და უერთდება ისევ პროკურატურას, ანუ ისევ პროკურატურაში აბრუნებენ კოკა კაციტაძეს და ამ ტექნიკას იყო მაინც არაფერი არ გამოუწევი, ერთი საქმე არ არის, სადაც რეალური შედეგი დადგა და ჟურნალისტმა საკუთარი უფლებების დაცვა მოახერხა. 6 თვეზე მეტი გავიდა თუნდაც ჩემს кейსზე და ნებისმიერი სხვა кейსი რო აიყოთ, იგივე ხდება ეკაჩო და ანუ არაფერი არ გაუკეთებიათ. და ამ დროს რეიტინგები იდება და სტატისტიკა რომ დანაშაულის გახსნა ბოლო წლებში საგრძნობლად, რა ვიცი, 64%-ი ასული. და ამაღლობელის кейსი რომ ავიღოთ, ხო? ანუ ესე იგი ლოყა რომ აუწითლდა დგებუაძეს და დგებუაძე რა კაცია, ეს უკვე საქართველოს ისტორიაში პირველად თვითონ ექსპერტმა სასამართლო დონეზე დაამტკიცა, მაგ სიტყვას აღარ ვიტყვი, რაც დამტკიცდა ექსპერტის მიერ, მაგრამ არა კაცია. და მართლა მალხაზ ჩალიკაშვილმა წერა რომ საქართველოში კი არა აი კავკასიაში სადაც აი კაცობა რაღაცა პატრიოტიზმი რა ვიცი აი ეს ფასობს ასეთი პრეცედენტი არ არსებობს რომ კაცმა იჩიულა იმის გამო რომ ქალმა ხელი გამარტყა ახლა ბაია პატარაია გამიბრაზდება მაგრამ ნახე ქოცები ხო ამას აწვევიან კაცობა რასამობ რელიგია მართლმადიდებლობა აი ეს აი ისევ თავის ამ რაღაც პროპაგანდას დგებუაძის აწითლებული სახით ამსხვრევენ, ხო? ვის გაუგია ესეთი რაღაცა, რომ 7 წლიან პატიმრობას ითვალისწინებს სილის გაწნა. ანუ არ ვიცი, უბრალოდ რატომ მოაყოლე ეს ამბავი იმას, რომ კაციტაძის უწყება იმით არ ინტერესდება მზია ამაღლობელს ამ შემთხვევამდე, რომ აფურთხეს, აგინეს, სისხლით გაზღვევინე პასუხს რომ უთხრეს, ამით არ ინტერესდება. ეს ნაწილი გაქრა საერთოდ და მარტო ის არის კადრში მზია რომ ულაწუნებს ხელს დამსახურებულად. კი, ნატა, დღეს მზია რა სახეა და რისი მაგალითია საქართველოში ქალი ჟურნალისტი მივედით იქამდე რომ ყავს პოლიტპატიმარი ქალი ჟურნალისტი თან მართლა რა ვურთხით შეკერილ საქმეზე და რა აჩვენა თუნდაც იმ კვირის წინა კვირის ბოლო აბებმა ექსპერტის დაკითხვამ და რამდენად მარტივია რომ სადღაც აუცილებლად მსგავსი რაღაცები მოხდება და ის რაღაცა რასაც კერავენ აუცილებლად სადღაც ეს წაფი გაირღვევა. ხო, მზია ისჯება ჩვენი ყველა სახელით. მე მაქვს ესეთი განცდა, იმიტომ რომ იმდენად აბსურდულ რამეზე არის ის ამდენი ხანია ციხეში, რომ სულ წარმოვიდგენ ხოლმე, რომ ძალიან თავისუფლად შეიძლება და მეც ყოფილიყავი მის ადგილას, იმიტომ რომ არ ვიცი, სრულიად წარმოუდგენელია, რაც მზიას თავს ხდება და მაქვს ეს განცდა, რომ მზია ისჯება თავისუფალი ჟურნალისტიკისთვის ჩვენი ყველა სახელით და ის არის ქართული ჟურნალისტიკის სახე დღეს. აი ამ მდგომარეობაში ვართ ჩვენ ყველანი გადატანითი მნიშვნელობით რასაკვირველია. ხო, იმდენად ცალსახა არის, რაც მზიას საქმეზე ხდება, რომ აი ამ ექსპერტის გამოკითხვაც, ხომ ყველამ ვიცით სინამდვილეში რაც არის, მაგრამ როდესაც ამას ადასტურებს მათ მიერ მოყვანილი მოწმე, რაღაცნაირად ცოტა ის გიჩდება შენც, რომ ეგებ სადღაც რაღაცა სამართალმა იზეიმოს. თუმცა მე არ მჯერა ამისი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საქმე, როდესაც თითქოს ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებებს აძლევენ მათ მიერ მოყვანილი მოწმეები თითქოს რაღაცა პოზიტიური ჩანს ამ პროცესებზე, თითქოს მოსამართლეც ძალიან კეთილგანწყობილია, მაგრამ გამოდის შემდეგ გამოაქვს გადაწყვეტილება, რომელიც არის სრულიად უსამართლო. ამიტომ მე არ მჯერა, რომ ამ სისტემაში, აი ამ ვითარებაში, რაც დღეს არის, მზიას მიმართ რაიმე სამართალი იქნება ნაპოვნი, იმიტომ რომ ეს პერიოდი ძალიან ცალსახად ჩანს, რომ მზია ისჯება სამაგალითოდ. ნებისმიერ, ანუ ამ პერიოდამდე ძალიან დიდი ხნის შეიძლებოდა, რომ მზიას ეს აღკვეთი ღონისძიების სახე შეცვლილი იყო, მაგრამ ეს არ გააკეთეს და ამ შემდგომ ეს განცხადებები, რაც არის კობახიძის მხრიდან, რომელიც არღვევს უდანაშაულობის პრეზუმპციას, ჩანს, რომ მთელი სისტემა არის ჩართული იმაში, რომ მზია დაისაჯოს. ამიტომ ნუ შევიქმნით მგონი მაგ ილუზიებს, რომ აი ახლა ერთი ექსპერტის კეთილსინდისიერი ჩვენებით რაიმე შეიძლება, თუმცა მადლობა მას და ჩვენ ასეთი
მაგალითები ნამდვილად გვჭირდება იმისთვის, რომ გჯეროდეს, რომ ამ ქვეყანაში კიდევ არსებობენ ადამიანები, რომლებისთვისაც ღირსება ყველაფერზე მაღლა დგას, რომლებისთვისაც გაცნობიერებული აქვს, რას ემსახურებიან და რა არის მათი პროფესია, მაგრამ ილუზიების ადგილი მე მგონი აღარ გვაქვს. არ ვიცი, ეს სრულიად მარტივი მაგალითი რომ გითხრათ, ჩემი თანამშრომელი, როდესაც დააკავეს სასამართლო პროცესზე, 2 მოწმე ყავდა, მხოლოდ 2 მოწმე პოლიციელი, 2-ემ საერთო სხვადასხვა ჩვენება მისცა, მაგრამ ის მაინც დააჯარიმეს. დღეს არის ეს სასამართლო და გუკას ნათქვამს მინდა დავუბრუნდე, ერთია რა რეპრესიულ კანონებს იღებს ხელისუფლება და მეორე არის რასაც არ ასრულებს. ის რაც გვიწერია, ისიც არ სრულდება და ყველაფერი არის შერჩევითი. დღეს შერჩევითია ის, რომ გუკას მოძალადე დაუსჯელია და მზია ამაღლობელი არის ციხეში. და მაგალითად აქციაზე რომ იმედი ჟურნალისტს მონა დაუძახა მომიტინგემ, ეს უნდა იყოს სათანადოდ გამოძიებული. აი სიტყვიერად რომ მიმართა, ეს არის პრიორიტეტების ნუსხაში ნომერ 1 საგამოძიებო სამსახურში და მერეა ჩვენი საქმეები. რა გვაქვს ახლა გასააზრებელი ყველას ძალიან კარგად ნაწილობრივ ნატა ამ თემას შეეხო. სად მივდივართ, სადამდე მივდივართ? ანუ რა სფერო დარჩა, რაც ნორმალურად ფუნქციონირებს ქვეყანაში ან ვითარდება? რა სადამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი? ზუსტად აი ეს მინდოდა მეკითხა, რა მინდოდა ესე დამემატებინა კამაგისთვის, რომ თითქოს ეს წარმოუდგენელი რაღაცები, რაც ადრე შეიძლება და მართლა წარმოუდგენლად გვეჩვენებოდა მედიის ჩაქრობაზე. მაგალითად ერთ-ერთი არგუმენტი არის, რომ კრიტიკული მედია ხო არსებობს ჯერ კიდევ და ნუ აი ამ რეჟიმში გაგრძელდება, მაგრამ აი ეკას კითხვა რომ გავაგრძელოთ გუკან, ნახე რამდენად რეალისტურია ეს, რომ მართლა გაქრეს კრიტიკული მედია. ამის მაგალითი გვაქვს უკვე ხო მთავარი. აი ამ ნელ-ნელ აი ამ შეპარვით ამ საკანონმდებლო ცნობებით ერთ დღეს მართლა შეიძლება ჩაქრეს კრიტიკული მედია და დარჩეს მხოლოდ პროპაგანდაზე. აი ამის აღქმა რამდენად მნიშვნელოვანი ეს რეალობაა. ხო, მე ცოტა პესიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ მგონია რომ ბოლომდე კიდევ არ აქვს გააზრებული საზოგადოებას რასთან გვაქვს საქმე სამწუხაროდ. რაღაცნაირად ამ ხელისუფლებამ შეძლო ის, რომ დაერწმუნებინა საზოგადოების რაღაც ნაწილი, რომ აი მე ვარ ნაცი სიტყვაზე რა. და ამ დროს პრინციპები რა გვაერთიანებს, ამაზე რატომღაც ჩვენი კრიტიკოსები არ ფიქრობენ, ან უბრალოდ რაღაცა თავიდან ირიდებენ, იმიტომ რომ პირადი კომფორტი აქვთ მათ შექმნილი და ახლა არ სჭირდებათ სიმართლისთვის თვალის გასწორება. რას ვებრძოდით ჩვენ? მე მუშაობდი მე-9 არხზე ბიძინა ივანიშვილის ტელევიზიაში 2012 წელს. იმიტომ რომ მაშინ ასე მეჩვენებოდა რომ არ იყო სხვა ალტერნატივა და მიმაჩნდა რომ რაღაც სისტემა უნდა შეცვლილიყო. და აი მე-13 წლის თავზე ვამბობ რომ შევცდი, სისტემა კი არ შეიცვალა, ივანიშვილმა გადაიფორმა ყველა სიმახინჯე რაც კი იყო სასამართლოთი დაწყებული, რა ვიცი, ყველა ინსტიტუციით დამთავრებული და კიდევ უფრო გავაღო. ყველაზე მთავარია მედია, ხო? მედია არის ამ ეპოქაში ყველაზე მძლავრი იარაღი, მას ეს ძალიან კარგად ესმის. ამიტომ აქვს იმედი ჟურნალისტებს პრივილეგიები. ამიტომ არის რომ იმედი ჟურნალისტი ხმას არ იღებს და პირდაპირ ეთერში ისე მოგიყვება ტყუილს, აი მარტივად გამოსავლენ ტყუილს, რომ თვალსაც არ დაახამხამეს, მაშინ როცა თვითონ იცის რომ მავნებლობას ეწევა. მაგრამ რატომ აკეთებს ამას? იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ მისი ძმა რაღაც კრიმინალურ შემთხვევაზე დააკავეს, ვიღაცა დაჭრა და ქოცებმა უთხრას რომ არა უშავს შენს ძმას არ დავსჯით რა, გამოვა. ავარიდებთ ამ საქმეს. ისევ სახლში დაბრუნდა მისი ძმა, რომელმაც დანით დაჭრა ვიღაცა. სახლში დაუსვეს და ხეს ჟურნალისტი რა თქმა უნდა იტყვის, რომ ქოცები კარგები არიან, რომ ჩვენ ვართ რადიკალები და სისხლის მსმელები. სულ რომ აღუდგეს ამ პრივილეგიებზე ვსაუბრობთ, აჩო ძალიან პრიმიტიულად გელაპარაკებით, მაგრამ აბსოლუტურად გასაგები იქნება მაყურებლისთვის. იცან მაგას არ მომწონს, როცა ეთერში ვლაპარაკობთ რაღაცა მოზომილად, აკადემიურად, იმიტომ აღარ დარჩა ამის დრო. მიზანმა მაყურებელმა რასთან აქვს საქმე? ჩვენს კოლეგებს იქ კი არ აშინებენ და რაღაცა ამას თუ არის ამ რაღაც კომპრომატები კი არ აქვთ ხა იმედში, მათ შორის ოჯახის სიწმინდის დღეს რომ აღნიშნავდნენ იქ ზოგიერთები. უბრალოდ კომფორტს უქმნიან. ეუბნებიან რომ შენი ოჯახის წევრი თუ დანაშაულს ჩაიდენს, ჩვენ მას გამოვიყვანთ პოლიციით და სასამართლო მას არ შეეხება. ყველაფერი რიგზე იქნება. მარტივად ვთქვით, ამას კონფორმიზმის იარაღი ქვია, რასაც დღეს ხალხი უარესი ქვია, რა ვიცი, კონფორმიზმის უმაღლესი დონეა. ოღონდ ეს არის კონკრეტული ფაქტები, რაც ყველამ ვიცით. ახლა უბრალოდ ამას რატომღაც არავინ არ ლაპარაკობს ასე ღიად. და ასე ხდება ეს ყველაფერი, ასე იმორჩილებენ ამ ადამიანებს და იმედი რუსთავიორი რასაც აკეთებს
ამას ხვდება ყველა, მათ შორის ქოცების ამომრჩეველიც. უბრალოდ ახლა მათ ისევ რაღაც კომფორტის ზონები აქვთ და ამას არ აღიარებენ, მაგრამ ადრე თუ გვიან, აი დღეს რომ მე Facebook-ზე რომ შემომივარდება და ლანძღავს და მაგინებს, აი იმ ადამიანს დავჭირდები მე ხვალ. მაგრამ არ იქნება ჩვენი ეთერი და ის ხმას ვერავის ვერ მიაწვდენს. ამაზე მინდა რომ ყველა დაფიქრდეს. ხო და ნატა ალბათ თქვენთანაც ამაზე გავაგრძელოთ კრიტიკული მედია დღეს რა ზღვარზე დგას და თუნდაც ის რომ თავარი არხი ჩაქრა, აი ესე მართლა ერთმშვენიერ დღეს რისი მაგალითია ეს და რა გვაქვს გასააზრებელი. მე მგონი ხალხმა კარგად იცის სინამდვილეში ვინ რა არის და ვინ რა ვის ემსახურება, მაგრამ ამაზე თეორიებიც არსებობს, როგორ ურჩევნიათ ადამიანებს მოისმინოთ ის რისი მოსმენაც უნდათ. ამიტომ მაგიტով თქვი ზუსტად რომ წლების წინ დაიწყო ეს პროცესი და ეს რადიკალიზაცია და ეს პოლარიზაცია, ეს რაღაც ყურითმოთრეული ტერმინები არ არის, ამაზე იმუშავა ქართულმა ოცნებამ, ასე შექმნა და ასე დაალაგა ეს საინფორმაციო სივრცეც, რომ აი იმ ადამიანებს, რომლებიც რაღაც სხვა აზრზე არიან, საერთოდ აღარ შევიდეს მათთან განსხვავებული მოსაზრებები. აი Facebook-ზე მაგალითად თუ შეხვალთ, იქ ხანდახან მიგვირს ხოლმე მაგალითად იმედის ან რუსთავიორის ქარდის ქვეშ უცებ კრიტიკული კომენტარები რო გაჩნდება, რომელსაც აგულდაგულოდ შლიან მერე, მაგრამ მაინც არის ხოლმე, იმიტომ რომ ეს ალგორითმებიც უწყობს მერე ხელს, რომ შენ რისი მოსმენაც გინდა, ისმენდე მხოლოდ იმას. და ამიტომ რაღაცნაირად გონია, რომ ერთმანეთს ელაპარაკებიან ხელისუფლების მომხრეები, ერთმანეთს არწმუნები და აჯერებენ, რომ სისტემა ისევ მყარია და ის კარგად მყარად დგას და მათ სასარგებლოდ დამთავრდება ეს, მაგრამ მე როგორც ოპტიმიზმი სავსე ადამიანს, რომელსაც არ გამომელია ეს ოპტიმიზმი, რაზეც ხშირად დამცინიან ხოლმე, მართლა გულწრფელად მჯერა, რომ ეს სისტემა ძალიან მორყეულია, ძალიან ყიფია ის პოზიცია, რაც არის და იმ მზია მაღლობელი, რომ ასე სამაგალითოდ ისჯება და აი ამ არც ერთ პატიმართან დაკავშირებს, რომ ოდნავი უკანდახევაც კი არ ყოფილა აქამდე, ჩემთვის არის სწორედ მაგის მაჩვენებელი, რომ ეშინიათ, როგორც კი რაიმე სადღაც გაიპარება სიმართლის ნატამალი და სადღაც სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება, ეს სისტემა ჩამოინგრევა. ჩემთვის აი ამის მაგალითი და ამის ილუსტრაცია ის, რაც დღეს სასამართლოებში ხდება სინამდვილეში. ამიტომ მე მჯერა იმის, რომ ეს ცვლილებები უბრალოდ ხალხს ჭირდება ამისთვის დაუღალავი ბრძოლა და სულ მაქვს განცდა რომ სინამდვილეში სახელმწიფოს ეხლა ვაშენებთ. ანუ ეს ინსტიტუტები, რაც ასე მყარი უნდა ყოფილიყო და რაზეც უნდა დაშენდეს შემდეგ საზოგადოება, ჩვენ უბრალოდ არ გქონდა. ჩვენ გქონდა რაღაც ტორტის მოსართავები, მაგრამ შიგთავსი არ გქონდა. და ეხლა მაქვს განცდა რომ საზოგადოება ქმნის ეხლა საძირკველს, უბრალოდ თავარი არ დავიღალოთ და არ მოგწყვეტდეს ამის. აი, ბოლოს შეგვდა ალბათ გურამსაც ეგ უნდა ვთხოვოთ ბოლოს რომ რისი იმედი უნდა გქონდეს ეხლა გურამ შენი ეს ყველაზე მთავარი რაც ჩვენ ხარეს, სიმართლის ხარეს არის რა არის ეს? ხო, აი ნატამ სრულყოფილად ჩამოაყალიბა ყველაფერი. მეც იმედი მაქვს, რომ რაღაცა სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში ვართ ახლა და ეს ეტაპიც უნდა